Labour-ის ტული პარტია ხელისუფლებისგან კომპანია Yandex-ისთვის ლიცენზიის ჩამორთვევას მოითხოვს. საუბარია ტაქსების კომპანიაზე, რომელმაც ავტომობილები საქართველოს ბაზარზე დაახლოებით ერთი კვირის წინ შემოიყვანა. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი გუგავა აცხადებს, რომ Yandex-ი რუსული კომპანიაა და მის რუკაზე საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები დამოუკიდებელ სახელმწიფოებადა დატანილი, რაც კანონის დარღვევაა. გარდა ამისა, გუგავა აღნიშნული ტაქსების შემოყვანის გამო თვით დასაქმებული მძღოლების უმუშევრად დარჩენის საშიშროებას ასეცხედავს. საკითხს მართულ გუნდში უკვე გამოეხმაურნენ. ოლიგარქის ხელისუფლებამ საქართველოში უპრობლემოდ შემოიყვანა რუსული კომპანია Yandex Taxi, რომელიც აპირებს ქართული ბაზრის ოკუპაციას, რის გამოც უმუშევრად დარჩება 10,000-ობით თვით დასაქმებული ჩვენი ტაქსისტი. აქედან გამომდინარე მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას ამ კომპანიას შეუწყვიტოს სამეწარმეო ლიცენზია და აუკრძალოს საქართველოში საქმიანობა. რაც შეეხება ზოგადად რუსული კომპანიების არსებობას საქართველოს ბაზარზე, მე ვიცი, რომ წლებია უკვე არსებობს სხვადასხვა კომპანიები, სხვადასხვა მიმართულებით, რომლებიც მოღვაწეობენ საქართველოს ბაზარზე. და ფიქრობ, ხელი შეშლა ზოგადად ბიზნესის თვალსაზრისით და ბიზნესის კუთხით არ იქნებოდა. სწორი ბიზნესის კეთება ნებისმიერ კომპანიას შეუძლია ქვეყანაში. თავარია ბოროტად არ იქნეს გამოყენებული ეს მიმართულება.